მხოლოდ ერთიან ევროპას შეუძლია გაუწიოს კონკურენცია მსოფლიოს სხვა ზესახელმწიფოებს. დრო არ ითმენს, თუ მომავლის იმედს არ მივცემთ, ევროპის პოლიტიკური გარემო დაზარალდება. მოგესალმებით გადაცემაში მთავარი კითხვა. ეს არის ევრონიუსის გადაცემათა სერია, რომლის ფარგლებშიც ბიზნესის სამყაროს ლიდერებს ვესაუბრებით. და დღეს ჩვენი სტუმარია ბიზნეს ევროპის ახალი პრეზიდენტი მაცეი ვიტუცკი. მოხარული ვარ, რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. თქვენ ჯერ კიდევ ახალი ხართ ამ თანამდებობაზე, წინ უამრავი გამოწვევა გელოდებათ. თქვენ ხომ 36 ქვეყანაში მოქმედი 25 მილიონი კომპანიის წარმომადგენელი ბრძანდებით. მაინც რომელი საკითხი იჩენს თავს გამუდმებით, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის ამ წუთას და რომელთან დაკავშირებითაც ბიზნესს სურს, რომ ბრიუსელმა პოლიტიკა შეცვალოს, ან რაც ცვლილებას ელოდებიან ზოგადად. ჩემი აზრით, რაც ყველაზე მეტად აწუხებთ კომპანიებს, ისევ და ისევ ენერგეტიკის საკითხია, რადგან ერთ კრიზის მეორე მოხვა. ჯერ იყო რუსეთის შეჭრა უკრაინაში და ახლა ჰორმუზის სრუტე დაემატა. ჩემი აზრით, ჰორმუზის სრუტის კრიზისს ერთი დადებითი მხარეც აქვს, რადგან ძალაუნებურად ენერგეტიკულ ტრანსფორმაციისკენ გვიბიძგებს, რადგან მივხვდით, რომ აღარ შეიძლება წიაღისეულ საწვავზე ვიყოთ დამოკიდებული. ასე რომ ეს პრობლემა გვაიძულებს ელექტროენერგიაზე გადავიდეთ. ასე მგონია, რომ ეკონომიკის დეკარბონიზაციაზე გადავერთეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბოლო დროს სიცხეების შემდეგ აღარავინ დაობს, რომ გლობალური დათბობა არ ხდება და ცხადია, პლანეტა უნდა გადავარჩინოთ. თუმცა ამას ვერ შევძლებთ, თუ კი აღარ გვექნება მრეწველობა და ვერ მივიღებთ შემოსავლებს, ვერ ავკრებთ გადასახადებს, რომ გადარჩენის პროცესი დავაფინანსოთ. მაგრამ ეს მხოლოდ ერთი პრობლემაა. მეორე პრობლემა, რომელიც უფრო ინტელექტუალური ხასიათისაა, მაგრამ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, არის ერთიანი ბაზარი. სწორედ აქ ხედავენ კომპანიები ბარიერებს, რომლებიც უკვე 30 წელია არსებობს. მაინც რა არის საჭირო თქვენი აზრით ერთიანი ბაზრის განმტკიცებისთვის? ჩემი აზრით, ახლა სწორედ იმ ეტაპზე ვართ, როდესაც ვიცით რა არის გამოსავალი. ერთიანი ბაზრის იდეა ხომ ჯერ კიდევ 80-იანი წლებიდან მოდის, თუმცა ბოლომდე ვერ მივიყვანეთ. მაგრამ ახლა მიმდინარე საგარეო წნეხის ფონზე იქნება ეს ამერიკასთან თუ ჩინეთთან არსებული პრობლემები თუ დეკარბონიზაცია, ჩვენზე ბიზნესზე ეს წნეხი ძალიან გაიზარდა. ეს ადრეც ასე იყო, მაგრამ ახლა პოლიტიკურ ვითარებაზეც მოდის ზეწოლა. საინტერესო პერიოდში ვცხოვრობთ, როდესაც კი არ ვწუწუნებთ, არამედ გვაქვს გეგმები და ჩვენი მთავარი ფუნქცია ამ გეგმების განხორციელების ვადების დაჩქარება, რადგან დრო გადის, როგორც ეკონომიკური, ისე სოციალური თვალსაზრისით. თქვენი წარსული გამოცდილების გათვალისწინებით, როგორ გონიათ, რატომ ვერ ახერხებენ პოლიტიკური ლიდერები კონკურენტ უნარიანობის ამაღლებას? პოლიტიკური ნება აკლიათ თუ მართლა ხელფეხი აქვთ შეკრული? საუბარს იმით დავიწყებ, რომ ბოლო 12 თვის განმავლობაში ვაწარმოებდი კამპანიას, რომელმაც დამარწმუნა, რომ ბიზნეს გარემო ნამდვილად ფედერალისტურია იმ გაგებით, რომ მხოლოდ ერთიან ევროპას შეუძლია მსოფლიოს სხვა ზესახელმწიფოებს გაუწიოს კონკურენცია. ამიტომ ბიზნესის ლიდერები და ზოგადად ბიზნეს ევროპის წევრები კარგად აცნობიერებენ, რომ ცალკე ბელგიას, საფრანგეთს, გერმანიას თუ პოლონეთს არ შეუძლია, რომ შეეჯიბროს ჩინეთს, ინდოეთს თუ ინდონეზიას მომავალში. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ პოლიტიკოსებს და მხარსაც დაუჭერთ, რათა 450 მილიონ ევროპელს აუხსნათ თუ რა პროექტებისა და სიკეთის მოცემა შეუძლია კავშირს. სხვათა შორის ალტერნატივა უბრალოდ არ გვაქვს. თუ ჩვენი საერთო პროექტი წარმატებით არ განხორციელდა, მაშინ რა უნდა ვქნათ? ისევ კედლები უნდა შემოვავლოთ ჩვენს ქვეყნებს იბვლივ. ვარშავა უნდა შევიდეს პეკინთან ეკონომიკურ კონკურენციაში თუ პარიზი შეეჯიბროს ვაშინგტონს. ასე არაფერი გამოვა. მიმაჩნია, რომ თან მხარი უნდა დაუჭიროთ პოლიტიკოსებს ამ პროექტში და თან მოუთხოვოთ მოქმედება, რადგან დრო არ ითმენს. მართლაც ასეა, მაგრამ თუ გიფიქრიათ, რომ ეროვნული ინტერესები შესაძლოა გადაულახავი დაბრკოლება აღმოჩნდეს? მე ასე არ ვფიქრობ, რადგან თუ მართლაც ასეა, უბრალოდ განწირულები ვართ. მე კი გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ. სწორედ ეს იყო ევროპაში ჩემი რეგიონის ძლიერი მხარე. ჯერ ერთი ის, რომ არასდროს გვაქვს სათადარიგო გეგმა, მეორეც ის, რომ ასეთი გადაწყვეტილებები უნდა ახსნან, რადგან თავად, მოდი ასე დავარქვათ, წამყვანი პარტიების პოლიტიკოსებმაც ბრიუსელთან დაკავშირებით იმდენი იწუწუნეს. ჩემი აზრით, სავსებით უსაფუძვლოდ, რომ თავად შეუწყეს ხელი ნეგატიური სტერეოტიპების დამკვიდრებას. ახლა უკან უნდა დავიხიოთ და კიდევ ერთხელ მოვკიდოთ ხელი ევროპულ პროექტს, რადგან სწორედ ამ გზით ხელახლა უნდა დავამკვიდროთ ჩვენი ადგილი, რადგან ევროპას აქვს რესურსები, კაპიტალი, ყავს ადამიანური კაპიტალი, ყავს კომპანიები და გვაქვს ბიზნესები. შეიძლება არც ისე მომხიბლავი, როგორც ამერიკის წამყვანი ტექნოლოგიური კომპანიებია, მაგრამ მათ ზრდის ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და აღჭურვილი არიან უნიკალური ტექნოლოგიებით. თანაც ევროპას სურს შეამციროს ჩინეთზე დამოკიდებულება.
შესრულება, მაგრამ ჩინეთი, რა თქმა უნდა, მაინც მისი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სავაჭრო პარტნიორია. თქვენი აზრით, რამდენად რეალისტურია სტრატეგია და ბიზნეს? მეტისმეტად ბევრს ხომ არ თხოვენ, როდესაც მოუწოდებენ დააბალანსოს პოლიტიკურ და კომერციულ ინტერესებს შორის არსებული წინააღმდეგობა. ჩვენ ერთად უნდა ვიმოქმედოთ როგორც ერთიანმა ევროპამ. ამიტომ პირველ რიგში ჩვენ უნდა მივახციოთ კონსენსუსს. ქვეყნებს ცოტა არ იყოს განსხვავებული ინტერესები აქვს და ამის მერე დავიწყოთ მოლაპარაკება ჩინეთთან შეთანხმების ახალ ჩარჩოზე. რადგან ჩვენ მეტისმეტად ღია ვიყავით და ძალიან ვიჩქარეთ ინდუსტრიების იქ გადატანა. ამის გამო ახლა მეტისმეტად ვარ დამოკიდებული ჩინეთზე. ცხადია, სრულად ვერ გავწყვეთ კავშირს, რადგან ზოგიერთი ინდუსტრია უსაფრთხოების ინდუსტრიების გათვალისწინებით უნდა დაბრუნდეს ევროპაში. გარდა ამისა, იმედი გვაქვს, რომ ჩინელები ევროპაში ინვესტიციებსაც ჩადებენ, რადგან ჩვენ გვჭირდება ინვესტიციები. თუმცა ინვესტიციისა და ნაღდი ფულის გარდა ზოგიერთი თანამედროვე ჩინური ტექნოლოგიაც გვინდა შემოვიდეს ევროპაში, მაგრამ ჩვენი პირობებით. ის რაც ჩინეთმა გააკეთა შენჭენში 30 წლის წინ, ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ პოლონეთში, გერმანიაში, ესპანეთში, სადაც ახალი ტექნოლოგიები ჩამოვა. რა თქმა უნდა, ევროპას ჭირდება დივერსიფიკაცია, მაგრამ სჭირდება ჩინეთიც, როგორც თქვენ ბრძანეთ. მაგრამ როგორ გონიათ, თუ არსებობენ სხვა პარტნიორები, რომლებთანაც ევროპამ უნდა განამტკიცოს კავშირი? უპირველეს ყოვლისა, ტრანსატლანტიკური კავშირი უნდა შეინარჩუნოს. ეს მხოლოდ ჩვენს ინტერესებში არ შედის, რათა ხელი მიგვიწვდებოდეს კოსმოსურ ხომალდებსა და ახალ ტექნოლოგიებზე. ჩვენ როგორც ერთიანი ევროპა, ასევე ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე მსხვილი პარტნიორი. ამიტომ, როდესაც ციფრულ სუვერენიტეტზე ვმსჯელობთ, მხოლოდ ჩვენ კი არ გვაწუხებს, რომ გვაკლია მათი ზოგიერთი ინსტრუმენტი, არამედ ამერიკელ ტექნოლოგიურ გიგანტებსაც აღელვებთ ეს, რადგან თუ უეცრად ჩვენ 100%-ით სუვერენული გავხდებით, ისინი უზარმაზარ ევროპულ ბაზარს დაკარგავენ. ახლა საკმაოდ რთულია ნდობის აღდგენაზე საუბარი, რადგან ჩემი აზრით, გასულ წელს ორივე მხარეს შორის ყველაზე მეტად ნდობის პრობლემა იდგა. მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამერიკა და იმედია ეს პროცესი სწორად წარიმართება. პარალელურად, ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ სხვა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებით. რომ შეიძლებოდეს ერთი რამის გაკეთება, რაც ხელეწიფებად ბრიუსელში მყოფ პოლიტიკოსებს და რაც დაუყოვნებლივ გაუმარტივებდა ცხოვრებას ბიზნესს მთელ ევროპაში. ზოგადად ბიზნესის წარმოებას გაადვილებდა ევროპაში. რა შეიძლება იყოს ასეთი? ჩემი აზრით, ის საქმე უნდა მივიყვანოთ ბოლომდე, რაც უკვე დაწყებულია და არ დავიწყოთ რაღაც ჯადოსნური ჯოხის ძებნა. უკვე დაგეგმილია ერთიანი ბაზრის შექმნა, უბრალოდ ეს გეგმა ბოლომდე უნდა მივიყვანოთ. ეს მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ევროპის მოქალაქეებმა იგრძნონ ეს ცვლილება. თუ ახლა 20 დიდებულ ინიციატივაზე დავიწყებთ საუბარს, მაგრამ არ განვახორციელებთ 1-ს, 2-ს ან 3-ს მაინც ამ ინიციატივებიდან, ევროპაში შესაძლოა აღარ დაგვრჩეს რეფორმის დრო. ძალიან სასიამოვნო იყო ბატონო მაცეი თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში მთავარი კითხვა.